მეშვიდე. ჩემი ლამაზი ვინ არის? გამარჯობათ. მოვიჭერი ხალხნო თმები. ეხა არა მაქვს დაყენებული და რაღაცა რა, მაგრამ დაყენებული რას ამბობ ისე ხო? საერთოდ არ დამნანებია. ძალიან მალე გამეზრდება ისედაც, ძალიან სწრაფად მეზრდება თმები და შევიჭერი. მოკლედ გუშინ ვმუშაობდი დილით. ვერ მოვასწარი ვიდეოს ჩაწერა. ხო და ისა. სანამ ცოტა საჭმელი გავაკეთე და მივხედი აქაურობას და მერე წავედი რა და თან გარეთ ძალიან მაგარი ყინულია და ისა. ერთი ხუთი წუთი გინდა იქამდე რომ მიხვიდე, რომ არა წატყავდე და მერე იქედან როგორც კი მოვედით სამსახურიდან მალე გუშინ კრებაზეც ვიყავი. ხო და ისა, ანუ სამსახურიდან კრებაზე წავალ და მერე სახლში წამოვალ და სახლში რომ მოვედი, მერე ლილოში წავედი. ლილოში წავედით საღამოს, სადღაც ხუთზე რა, იოანეც რომ მოვიდა მათემატიკიდან, ყველანი წავედით და ლაშას ეძარებოდა მაგა ვიდეო, თმა შევიჭრაო და წვერიო და უცბად დამკრა თავში, რომ აუ მეთქი, მეც მინდა მეთქი თმის შეჭრა მეთქი და წამოვალ. ხო და ბნელოდა უკვე რომ ლილოში რო ჩავალით, გავედით მე და ლაშა იქვე ლილოს დასახლებაში, სალონში. ერთგან მიველით არ მაქვსო, არ მცალიაო, ანუ ბევრი ყავდა რა ხალხი რა და თან ეხა ხო უნდა დაკეტილიყვნენ ეხლა რავი 7 არა, სადღაც 7-ის ნახევრისკენ იქნებოდა. ხო და ერთთან რომ მიველით, ერთმა თქვა რომ თუ ერთი 20-25 წუთიო დამელოდებითო, რაღაც მომენტშიო გათავისუფლდებიო და ნუ მაგას არ, ნუ ჩემზე თორე ლაშას ის კაცები იყვნენ რა, ვინც უნდა შევიჭრათ და ზუსტად 10 წუთში შემაჭრა ამ გოგომ თმები. ხო და აი ესე მე ლაშას ვეუბნებოდი, კაი მეთქი მიდი შენ შეიჭერი, მეთქი თუ ჩემთვის არ სცალიათ და მე მეთქი ახლა ექიმთან რომ უნდა წავიდე თებერვლის პირველ კვირას თქო, ვარ კეთილში პაძემკაში ისა შევიჭრი მეთქი, მაგრამ მოვახერხე და შევიჭრი. ვაიმე რაღაც ჩემ ჩუსტს მიათრევს ხალხო, ერთ დაგანახეთ რა. ხო იცი არ ესმის. ბაცაცო. ბაცაცო. სად მიგაქვს ჩემი ჩუსტი ბიჭო? ჩემი ჩუსტი სად მიგაქვს ჩემო ბრჭყვიალა? ჰა? უყურე. დებილი. წეღან გადაუგდე რაღაცა და ისე იმას ლოკავს. ერთი სიტყვი და ორი გაგებით. ეხა მინდოდა სათვალეც გამეკეთებინა, მაგრამ დამეძარა იქამდე ვისლო თაღამდე. ხო, დღევანდელ დღეს რაც შეეხება ჩემი მუშაობის, გუშინ ავაწყე ბენტო ტორტი, პატარა რა, პაწაწინა და თეთრი ქაფით უნდა მოიქაფოს რა, ანუ რითიც კეთდება გარედან ტორტები და პაწაწინა წითელი გულები უნდა მიისვას და მაგის გამო რა მივწერე ჩემ უფროსს, მაგრამ ბაკურიანშია ქალბატონი. რომ მეთქი თუ ხათო არის, ხათუნაც აკეთებს ეგეთ რაღაცეებს რა და მე აღარ ჩამოვალ მეთქი და ჯერ არ უნახია რა გემაია მიიკავს. ხო მაი. მოიცადე, დაგენახო და მენახო. სალამი. როგორ ხარ? ჯერ არ შვები. ხათუნა არის? ხო. ესე იგი უნდა მოხვიდე? გოგო, დილას მივწერე მე ნინოს, რომ აი ეს ბენტო ტორტია მარტო მოსაქაფი და პაწაწინა გულები და მივწერე რომ ხათუნა თუ მუშაობს მეთქი, მე მაგის გამო რიღასთვის მივიდე მეთქი, მაგას ხათუნაც მოქაფავს მეთქი და. რაო? თმა მოიჭერი? თმა მოიჭერი? უნდა გავაკეთო. რატომ მოიჭერი, ქალო? გოგო, აბა რა უნდა გავაკეთო? აი გუშინ ხათო მე რო ბენტო ავაწყე, ხო იცი? ეგ უნდა თეთრი ქაფით მოიქაფოს და პაწაწინა გულები უნდა დაასვა. კი არა. არაფერი სხვა, აი ეს მოჭრილი გულები რა. ხო და გუშინვე მივწერე იმას საღამოთი, მაგრამ გიპასუხა არა. ბენტოსი რომ ეждეო. მეორე ბენტოს რა უნდა და როდის? მეორე ბენტო ორშაბათს უნდათ. აა, ტყვილა აბა დღეს გუშინ? 25 ეწერა. კვირას უნდათ. მან უნდათ. აა, ეგ რომელი არის? დათვი? მე ეწერა 25, მოიტანებული აბა ხალ. აი მაშინ მე ნინო რო დავეკრა. საათი რომელ საათზე უნდათ ეს? გვია საღამოსკენ სამისკენ მე მგონი. აი 25 წერია ბენტო, ვიღაცა მარიამ გორდაშვილი, 5-6 საათზე. ხო და ეგ ორშაბათი არ არის ეგა? არა, კვირაა 25, ხვალ არის. აა, თუ რაღაცა ხვალე იმას ვიზაო. მაგი ორშაბათს მოვა მე მგონი, ვიღაცა რეკავს. შემეხმიანეთ მერე. კარგი. კაი. ხო და ეგ უნდა მეთქვა, ხათო თუ არ არის, მომიწევს წასვლა რომ გავაკეთო მეთქი და ხათო აქა ყოფილა. ჩემი გოგოები აქ არიან. რატო შეიჭერით მები? აუ იმ გოგომაც ეგ მითხრა ზუსტად. ერთი გოგო იჯდა ჩემს წინ რა, ანუ თმები შეიღება და არაფერი სხვა რა, ხო და ძალიან ძალიან თხელი თმა ჰქონდა. აი მე რომ მქონდა შეჭრილი დაახლოებით, აი აქ მოკლედ და მერე ცოტა გრძოდ, აი ასე მქონდა თმა. ხო და რო ფენი მიუშვირა, იმას შვებოდა, რა ქვია. თმების სცვიოდა რა, ქალს თმების სცვიოდა და მოდიო შეიჭერი, აი უკანა მხარე დაუჭირა. აი ესო შეიჭერიო რა, ეს ცხელი ყავა კიდე აი ეგ დავდგი. ხო და არა, რა უნდა შევიჭრო, გრძელი თმები მიყვარს რა და ძალიან ძალიან თხელი ჰქონდა. ეს ეხა თმა არისო ეჩხუბებოდა. შეიჭერიო, არ შეაჭრიო, ძალიან აქ ცვივა თმა, შეიჭერი ცოტაო და ის რაღაცა უთხრა, რაღაცა იხმარეო, გაგიჯანსაღდებაო. აი ეს რო გავუშვა, მერე დავჯექი მე. ხო და რას ვაკეთებთო და მე ვუთხარი იმას რო ეუბნეოდი, აი ზუსტად ეგ უნდა მომაჭრავე. შეიჭერი კარეო იმ გოგოს ეუბნეოდი. მიყურებს ეს სარკეში და ეს თმას მოკიდე ხელი და აწია და ეს უნდა მოიჭრა? ყოველთვის თმას რო ვიჭრი ხოლმე, ეგეთი რეაქცია აქვს ხოლმე, რომ არ შეიჭრა, ეს უნდა მოიჭრა, არ შეიჭრა. ხო და მე ვუთხარი ძალიან მალე მეზდება ისედაც თმა რა და დავიღალე ამ ზამთარში მაინც სულ შეკრული მაქვს მეთქი და ამ პუწისგან ხო დაღლილი და დაღლილი, აი ეს პუწი და ეხა ესე რომ მექნება, ეს პუწი აღარ მომიშლის ნერვებს, ნუ ხანდახან მაინც რა. ხო და აი დამიმსუბუქდა თავი. მშვენივრად. რომელი იყო იქიდან? საკმაოდ სადღაც 10-ისკენ მოვედით ლილოდან მოკლედ. საღამოს განტვირთვა გვქონდა. ხო და ასე ნაუცბათებად საერთოდ დაუგეგმავად შევიჭერით თმები. სახლში ვარ დღეს, ძალიან კარგი. ძალიან მშვენიერი სარეცხი მაქვს εν რაოდენობის და ნუ სახლში უნდა ვიფუსფუსო რა. ერთი ის მიხარია რომ მე მგონი ეშერეფის იზმარის ბოლო ნაწილი რა, ანუ ბოლო სერია დაიდო, ბოლო გახმოვანებული სერია. ხო და მაგასთან ერთად დავაუთოებ, ცოტას წავიხალისებ და ცოტას იმას ვიზამ რა. ეგრე. ნინოს აქ 12-ზე ცეკვა არ დავიწყდეს. ხო და დღეს ესე ვისაქმებ. საჭმელი არაფერი არ მაქვს გასაკეთებელი, იმიტომ რომ გუშინ გავაკეთე, გუშინ წინაც გავაკეთე რაღაცა ცოტ-ცოტები აქვს. გუშინ ჩემმა მამამ მთელი რაღაცები გამოგვატანა და ასე რომ სახლში არაფერი საქმე ისეთი არა მაქვს გარდა ცოტა ლაითად მოპილასოსების. ეგრე. ეხლა რაც შეეხება ხალხნო, გუშინ წინ ნინო ჩვენი უფროსი წასულია ბაკურიანში, ბავშვები იქ მუშაობენ, ბიჭები რა, ხო და ჩააკითხა მოკლედ მოინატრა შვილები და გუშინ წინ ვიყავით მე და ხათო მარტო. ანუ არ იყო ისეთი ის რა და სადღაც 12 ხდებოდა რომ კაცი შვილს, ანუ ვინც Facebook-ზე მყავხართ, ბევრი ნახავდით მაგ პოსტებს. აი, კარი არ იყო გაღებული რა, მაინც რავი. ესე არ იყო ხოლმე მოკლედ იანვარი, მაინც ასე თუ ისე ტორტები რაღაცები იყო დატვირთული და რაღაცა ძალიან ისე მიდიოდა რომ ანუ არ რაღაცები კი გვქონდა ჩვენი საქმე რაც უნდა გავუკეთებინა, მაგრამ ამ საქმის მიხედვით სადაც პირველ ორ საათზე ჩვენ მოვრჩებოდით რა და უნდა ნუ მჯდარიყავით. სადღაც 12 ხდებოდა დაურეკე ნინოს მიმავალი გზაზე, ბაკურიანში მიმავალ გზაზე. მე ვუთხარი ნინო, არ დაიწყო ასე ისე, არ გაზარალებთ, მე ვუთხარი, მე და ხათუნამ საკონდიტრო უნდა ავამუშაოთ. რას აპირებთ ხალხნო? მე ვუთხარი, ეხა რას აპირებთ, როგორ არა, მთავარია შენგან უნდა კურთხევა ავიღოთ, რომ გავაკეთოთ და დანარჩენი ჩვენზეა, მაგრამ შენ არ დაგაზარალებთ. კაი, ჯანდაბასო. ჯანდაბასო და აი როგორ ესე ხა მოვისროლეთ ტელეფონი და ხათო ვიწყებთ ხო ერთმანეთს ვუთხარით. ჭიქის ტორტები. ნაპოლეონები, ერთი ჭიქის ისინი ნაპოლეონები. და ტარტალეტკები. ორნახევარი ღირდა. დავიწყეთ ამების აწყობა, გაკეთება და პოსტ აქციას ერქვა სანამ უფროსი მოვა. და დავალაგეთ ორ ლარებად. დალაგებას ვერ ვასწრებდით ხალხნო, აღებდნენ კარებს პოსტი ვნახეთ, პოსტი ვნახეთ, პოსტი ვნახეთ. ესე იგი, ჩვენ ვკვდებოდით, იცით, ჭიქის ტორტებს. იცი როგორი ტორტები გავაკეთეთ? ეხა ბისკვიტით ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, ის ჩვეულებრივი ტორტის ბისკვიტით. აი მაგალითად ბისკვიტს რომ მოვაჭრით და ცოტა უსწორმასწორო როა, იმ ბისკვიტს ვინახავთ, ის ვარგისიანია, ის ძალიან კარგი და გემრიელია და ამ ბენტოსთვის არა, ის ჭიქის ტორტებისთვის ვიყენებთ. ხო და სიტყვაზე ეს მაცივარში დევს შეფუთულები და რაღაცა და ეხა ის რო არ გამოგვეყენებინა დღეს არა, ხვალ უკვე უნდა გადაგეგდო. იმიტომ რომ მესამე დღეს გინდა მაცივარში, გინდა ჩაყინე, მესამე დღის პროდუქცია ჩვენგან არ გადის. ხო და ეს ბისკვიტები სულ გავანულეთ. ჭიქის ტორტის დალაგებას ვერ ვასწრებდით. ტარტალეტკა, ჭიქის ტორტი და ისა, რა ვთქვი კიდე, ნაპოლეონი. აი მე იმდენს ვიცინოდით თან, იმდენს ვიცინოდით, რომ რა იყოს. გუშინ კიდე ლობიანს დავაკელით, ეგ ლობიანები გავყიდეთ, სანამ იქ წავიდოდით, ჭიქის ტორტები კიდე. ხო და აუ, მერე იმაზე ვიცინეთ. ნინოს ბიჭი წერდა დათუნა, რომ დედა გაიღვიძე საკონდიტრო სიმბოლურ ფასად გაგიყიდესო. არ იცოდა რომ ბაკურიანში მიდიოდა და არ გავყიდეთ ნინო, ანუ არ ვუთხარით როგორ შენ მომავალ გზაზეა ბიჭო და რანაირად. აი მაგრად ვიხალისეთ რო იტყვიან რა. აი გუშინ მე უბრალოდ აღარა მქონდა ისეთი საქმე რა. ხო და წამოველი, ანუ აღარ იყო ჩემი ის, ისედაც სამნი იყვნენ ჩემს გარდა რა და ტორტი რომ მოვურჩი, დიდი ტორტი ავაწყე, არ ვიცი თუ სურათი მაქვს, კიდე ჩავსვავ. ვაფლზე დაბეჭდილი სურათები თვითონ მოიტანეს და მარციპანზე ეკრობა და ნუ რაღაც რაღაცებით. ძალიან ლამაზი გოგოს ზღაპრული ტორტი გამოვიდა. ეგ მქონდა მარტო რა და ეგ უნდა მომესწრო. და კიდე კაი რომ ეგ ყველაფერი გავაკეთე გუშინ წინ. ღამე სანამ წამოვიდოდით რომ გავამზადე. თორე ვერ მოვასწრებ, ძალიან დიდით რომ წაიღო, აი ძალიან და ხო და გუშინ მალე წამოველით და მერე ლილოში წაველით, თორე ესა რაღაცებს კიდე ვიმაიმუნებდით რა. ხო და აბა რას დღეს ხათო იზავს მაგას, ესე იგი და ხვალი არის ესეთი ბენტო ტორტია. კაცო რატომ მეგონა რომ დღეს არის 24, ხვალია 25. ანუ ხვალია დათუნია ტორტი. ნუ კაი, ხვალე ჩავირბენ და ამოვირბენ. იმიტომ რომ ხვალე ხათუნა არ იქნებ. ბენტო არის ეს ზღვის ქაფის ყუთები როა რაღაცა, ხო იცი? ეგეთი პაწაწინები. იმაში იდება რა სიმბოლური ტორტებია და მარციპანზე დასახატი არის რა და მაგას გავაკეთებ. მაგრამ მე მეგონა რომ ორშაბათი იყო. მე არა უშავ. არა უშავ. მთავარია გულს ვიხარებ, რომ ამინდის პროგნოზს რო ვუყურებ, მზეები ჩანს და ცოტა ანუ 1 გრადუსით ზემოთ რო ჩანს ხოლმე უკვე მიხარია. ძალიან მიხარია. ვაი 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 ვაი. ვაი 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 ვაი, ჩემი ფიშოები. დავლიო ეხა ყავა და ჩემ თავს ვკითხო საიდან დავიწყო. რამე რუმეები. მიყვარს ხოლმე შაბათი დღე, იმიტომ რომ ბავშვები ასე თუ ისე გადიან ხოლმე სახლიდან, აი რაღაცა, იცი რა პერიოდი მომენატრა? პატარები რო იყვნენ და რო არ ვამუშაოდი. ეხაც კი ცოტა ხანი ვიქნები სამსახურში და მერე ისე მომეხაზება და დავჯდები, მაგრამ არა უშუალოდ. სახლში ვიზამ რამე. აი დილის 9-ის ნახევარზე რო კარს გავაღებდი. ნინოც, ბარბარეც და იოანეც და ლაშაც რო გავუშვებდი და ვიცოდი რომ სადღაც ორამდე, სამამდე კაციშვილი არ შემოაღვებდა კარები. და მარტო გუგუნებდი ხოლმე სახლში.. წელს ეგ უკვე ეგ მომენტი აღარ არის. ნუ სამნი მიდიან სკოლაში. იოანე სახლშია ხოლმე, მერე მასწავლებლებთანც ზოგი ანუ ვარ, ანუ მარტო ყოფნა მიყვარს რაღაცა პერიოდი ერთი დღის მანძილზე რა. აი თუნდაც ნახევარი საათი მარტო უნდა ვიყო. ეხაც ხო მარტო ვარ სიტყვაზე ოთახში, ლაშა დაბლა ბავშვები ოთახებში არიან, არ გამოსულან ჯერ, არ აეჩქარებათ და მაგრამ არა, აი სხვანაირად ვამბობ რა, აი მჭირდება ხოლმე. თუნდაც არაფერი არ ვაკეთო და ვიჯდე. ძალიან მჭირდება ხოლმე ეს სიმარტოვე და ბავშვობაშიც ეგრე ვიყავი, აი ხალხმა მრავალ ადგილშიც მიყვარდა ყოფნა, აი ყველაფერი გართობა რაღაცა, მაგრამ აი როგორც ენერგიის აღდგენისთვის და აი როგორც სასიცოცხლოდ მჭირდებოდა ხოლმე განმარტოვება, თუნდაც 15-10 წუთი ჩემ სამყაროსო დავბრუნებოდი ხოლმე და ეგრე ვარ დღემდე. დღეს თუ მალე მოვათავებ ამ რამე რუმეებს, რას დავგეგმე რა. ზოგადად რო არსად არ მეჩქარება ხოლმე უფრო დიდი დომებ ვზოზინებ და მინდა რომ ის ქვების გოგო რომელიც აი ეს ზომა მაქვს დაწყებული და მარტო ქვებია მაქვს დასაწებეველი, ეგ ავაწყო. და გავლაკო კიდეც. კაი იქნება. მომენატრა, მაგრამ დაწყება მეზარება რა დაწყება. და მოსახერხი მაქვს რაღაცები, უბრალოდ ხერხი ძალიან მძიმეა და არ გამომაქვს შეგნებულად, არ ვეკარები და მერე ვეტყვი ისა ან იოანეს ან ლაშას, რომ აი აქ დამიდგან გარეთ რა, რომ რაღაცები მინდა დავხატო რა, აი მჭირდება. ძალიან მჭირდება. ჩემო ლამაზო, სადა ხვედი? მზე ადგა ოდნავ და დაინახა, რომ იქ მზეა და სად მივიდა. ვისო, ვისო. შენ მანდ არ გიშვებ ხოლმე. ჰეი. ცოტა ხანი შემომყავ ხოლმე, ეგ ფეჩთან წვანან ხოლმე და მერე ფშტ, გარეთ. წავედი ხალხო, ბედნიერი დღე ყველას ეხლა. აბა ჰე და აბა ჰო. მერე ცოტა რომ აი ხა აქ ნახე როგორ მაქვს, აი როგორ მაგ გაყოფილი. მერე რო დავიბან. ეხა ამისთვის აღარ დავიბანე ნამდვილად რა, შეთ ყოველ დღე ტვინი წაიღო ისეთაც. ის მაქვს რა ქვია, ფენივით რა, ისე ოდნავ რო იხვევს. და იმით ცოტა სახლში რო ვიქნები ხოლმე არა, იმიტომ რომ ფენს ხოლმე არ ვხმარობ. არც გასაშვებად არ ვხმარობ. მაგრამ აი მე დედა უფროსი მირეკავს ხალხო დამერხა. სადა ხარ? რა შობე? ოხ, დიდება შენს გამოჩენას. როდი შეიჭერი? გუშინ წავიკვეცე. რატო ქალო გიხდებოდა გრძელით რა? რა გრძელით მაქვს ქალო, კუდი მქონდა ერთავად შეკრული. გიხდებოდა ძალიან. გამეზრდება ერთ წელში ისევ. სანამ შენ დარეკე, ველაპარაკე ხალხს, ხათუნა არის და მე ვიზავო. ერთია ხო დღეს ეგეთი და ხვალე ორი. მეორე რომელია? ერთი დათვი ხო, ორშაბათს მეგონა და წეღან მაიას ველაპარაკე და ხვალიაო. მეორე? არა, ხვალია. ეგ გორდაშვილისა. გორდაშვილისა და კიდე ერთი. ეგ ერთი რომელია? გულებიანი დღეს არის. ნეტა მეორეც დღეს ხო არ არის? დღეს არა მგონია, იმიტომ რომ ის არის ეგა. დაჟე გითხარი რომ კვირას მეთქი აი ეწყობა ბარემ ისიც და მოესწრება გაყინვა 4 საათზე უნდათ და მესამე არ გითქვია. ანუ ხვალე ჩახვალ? ხო, აბა ის დათვი ხო უნდა დავხატო. კაცი და მეორეც არის. კაცო, ეს გულებიანი არის ჩემ მეზობელს, ახლა სოფელშია რა. გულებიანი დღეს უნდათ. მაგას ხათუნა იზავს. დღეს უნდათ გვიან, მანამ დავკეტავთ. ხო. აწყობილია, გაყინულია, მარტო დაქაფავს და გულებს დაალაგებს. დათვი ვიცი, ხვალე უნდა გავაკეთო. და აი მე აი ეგ მესამე მოძებნი აბა, იმიტომ რომ მე გუშინ ორი ვიცოდი. არა, ვიღაც ისია კიდე. უწერიათ ნეტა იქ. რავი, წესით გეტყოდით რო ან მე გეტყოდი თან დარეკავდნენ. აი გუშინ რო გელაპარაკე, ორი ვიცოდით. ანუ ისიც ხვალია? ხო. აი, დაიცა? სანი ერთი თვის რომ ეწეროსო, ხვალე კი. სანი არ ჩაუგდია ცისფერი იყოს ერთი თვისა ხდებაო. ხო, ეგ ეტყობა რო წამოველი მერე აიღე ეთა, იმიტომ რომ ეხა მესმის. რომელ საათზე? ჩვენ აქ მოწერილი და თქვენ შეიძლება არ გითხარით, მე მივწერე რომ დარეკე და ჩავწერნე შეკვეთა მეთქი. შეიძლება დარეკა კიდეც, მე ხო პირველზე რო წამოველი აღარ მივსულვარ და ეგ რომ შეიძლება ხო, იმიტომ რომ მოწერილი აქვს. რომელ საათზე უნდა ეგ ბარემ მითხარი? არ ვიცი, ფასი კი არა, საათი არ ვწერია. ანუ ცისფერი და ქართულად უნდა ეწეროს სანი ერთი თვის? ხო. ხო, ეგეც ჩამიგდე ან დასქრინე რა, რაც უნდა ეწეროს და მაგასაც დილაზე გავაკეთებ მაშინ. იცი რა ქენი, ხათუნა მააწყობს ეგენი, რომ შენ რომ მიხვალ მორთა. მე მგონი ერთი აწყობილია. მაგაზე მითხრა რაღაცა ერთი კიდე არის, შეიძლება მაგრამ ავაწყეო რა ესე კითხულობ. ხო, შეიძლება. რა ხდება სხვა აბა? არაფერი. რა ქენი? იცურავე გუშინ? იცურავე გუშინ? ვაიმე, რა ვიცურავეთ, ნეტა აქა ყოფილიყავი. რათა რა მოგივიდათ?